მაის განვითარებულ მოვლენებს ახლა ისტორიკოსთან ერთად განვიხილავთ პირდაპირ ეთერში. ახლა ოთარ გოგოლიშვილი საუბრებს. მოგესალმებით ბატონო ოთარ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო ოთარ, რომ გავიხსენოთ წლების წინ განვითარებული მოვლენები. რა მოხდა ამ იმ პერიოდში? დღევანდელი გადასახადიდან რომ შევაფასოთ. შეხოდაშორის, უდა ითქვას ერთი რამ. დღევანდელი გადასახედიდან ძალიან ძნელი არის კონკრეტული ისტორიული პერიოდების განხილვა. დღეს ჩვენ უყურებთ ჩვენებური, ჩვენეული შეხედულები, ჩვენეული აზრი, ჩვენეული ინტერპრეტაციით. მაგრამ მაშინ სულ სხვა სიტუაცია იყო, სულ სხვა მდგომარეობა იყო. დღესაც კიდე ზოგიერთები გამოდის, ისტორიკოსები გამოდის, ასევე სხვა სპეციალობის წარმომადგენელი მე-17, მე-18 საუკუნების ამბავს იხსენებენ, აი ეს რომ ყოფილიყო, რომ არ ყოფილიყო, ას რომ მომხდარიყო. იმ პერიოდში ჩვენ კი არა გუშინ წინაც მოხდა საქართველოში, იმას დღევანდელი გადასახედია ზოგჯერ არასწორად მივიჩნევ. არა თუ თითქმის აი 73 წლის წინ განვითარებულ მოვლენებს. ეს იყო უზარმაზარი მოვლენა კაცობრიობის ისტორიაში. მაშინ საქართველო იყო საბჭოთა იმპერიის შემადგენელი ნაწილი. საქართველო დამოუკიდებელი არ ყოფილა და ცხოვრობდა საბჭოთა იმპერიის ცხოვრებით. ამიტომ ყველა ის დიდი მოვლენა, რომელიც საბჭოთა იმპერიაში ხდებოდა, საქართველოსაც ეხებოდა და სხვა ასევე საბჭოთა რუსეთის მიერ ოკუპირებულ ქვეყნებს და მათ შორის განსაკუთრებულ საქართველოს. 1941 წლის წელს დაიწყო მეორე მსოფლიო ომი, უბრალოდ 29 წლის 1 სექტემბერს დაიწყო მეორე მსოფლიო ომი. 41 წელს თვითონ ყოფილი საბჭოთა კავშირი ტერიტორია განვითარდა და მთელმა საბჭოთა კავშირმა, მაშინდელმა იმპერიის შემადგენელმა ამ რესპუბლიკებმა ეს აღითქვა როგორც საკუთარი სამშობლო წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა. ამიტომ იყო ასეთი აქტკინება, ამიტომ იყო ასეთი უზარმაზარი ენთუზიაზმი. მაშინ იშვიათად თუ ჯეროდა ვინმე რომ საქართველო აი იქ იყო თქვათ რამოდენიმე წლების წინ შეიძლება იცოდა, მაგრამ ისე იყო შეგუებული საბჭოთა ცხოვრებასა და საბჭოთა იმპერიას, ისე იყო შეგუებული რომ ძნელად თითორო რა თუ გამოინახებოდა თე საქართველოსი პიროვნება, რომელსაც აი დამოუკიდებლობა და თავისუფლებაზე საუბრობდა. იყო რა თქმა უნდა ჯგუფიც კი არსებობდა, მაგრამ ეს იყო თითოეულობა, მაგრამ massa მაინც საბჭოთა ცხოვრებით ცხოვრობდა. ამიტომ ეს არ ითქვა როგორც საკუთარ სამშობლოზე თავდასხმა და იმიტომ იყო ამდენი ყველაზე მეტი წილი, ყველაზე მეტი თუ შეიძლება ეთქვა მსხვერპლი იმპერიიდან, ყოფილი საბჭოთა იმპერიიდან გაიღო საქართველო. 700,000 კაცი წავიდა საქართველოდან მეორე მსოფლიო ომის ფრონტზე და ამ 700,000 კაციდან თითქმის ნახევარი დაიღუპა. თქვენ ეხუმრებით კაცო 400,000 ადამიანის დაღუპვა? ეს ფაქტურად ქართული გენოფონდის მოსპობა და განადგურება იყო და სხვადასხვა დღევანდელი გადასახედიდან ჩაგეკითხებით, შესაძლებელი იყო თუ არა ისტორიის სხვანაირად, სხვა მიმართულებით, სხვა გზით წასული? დღევანდელი გადასახედიდან ძალიან ძნელი იყო მაგალითად აი შევაფასოთ აი რასიზმ და თქვათ ჰიტლერი. ეს ძალიან ძნელია თქვათ რომ აი ჰიტლერი არ დაიწყებდა მეორე მსოფლიო ომს. აი რას გააკეთებდა ბოლშევიკური თქვა რუსეთი, აი იოსებ სტალინი. ძალიან ძნელია, ეს დაიწყო მეორე მსოფლიო ომი, ეს იყო როგორც ჩანს გლობალური მოვლენა. ეს უზარმაზარი მოვლენა იყო ორ ფაშისტურ წარმონაქმს, ფაშისტურ გერმანიასა და ასევე დიქტატორულ ბოლშევიკურ რუსეთს შორის მოხდა დიდი შეჭაღება და საქართველო მეორე მხარეს იყო შესაძორის ბოლშევიკური დიქტატორის პერიოდში, პირობებში ცხოვრობდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მათ აგითქვეს როგორც ბრძოლა საკუთარი სამშობლოს წინააღმდეგ და საბჭოთა კავშირში. მაშინ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საქართველოში თითოეულობას თუ აღსოვდა თავისუფლება, თითოეულობას თუ ნატრულობდა თავისუფლებაზე, ისინი მიდიოდნენ ფრონტზე, ზოგიერთი გამოუძახებლად კი მიდიოდა ფრონტზე. მე ვიცი უამრავი ადამიანი, უამრავი სოფელი, სადაც ყოველგვარი მოწვევის გარეშე, ესე იგი სპეციალური სამხედრო კომისარიატთან მოწვევის გაწვევის გარეშე თვითონ მოხალისედ მიდიოდა ფრონტზე. ამიტომ ეს ხალხი მიდიოდა ფრონტზე, ისინი იცავდნენ მათი გაგებით მაშინდელ თავის სამშობლოს და ისინი იღუპებოდნენ და ძალიან დაფასებული იყო დიდი ხნის განმავლობაში საბჭოთა იმპერიის პერიოდში ომის ვეტერანები და განსაკუთრებით ის ხალხი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის ბრძოლებში დაიღუპნენ. ეს ძალიან ისეთი თავისებური შეხედვა, იმიტომ რომ არ დარჩენილა
მეორე მსოფლიო ომში დაწყებული ევროპიდან დამთავრებული თქვათ მოსკოვამდე არ დარჩენილა არცეთი ტერიტორია სადაც ქართველები მონაწილეობას აღებულობდნენ მე ვიცი უამრავი ისტორიული ფაქტი იმისა სადაც მთელი ქართველი ბატალიონები დაიღუპა როგორ ფიქრობთ ბატონო თარ როგორ უნდა განვითარებულიყო მოვლენები მსოფლიოში იმ პერიოდში რომ აი მეორე მსოფლიო ომის საჭიროება რომ არ დამდგარიყო მეორე მსოფლიო რა უნდა მოხდარიყო რომ არ ჩაქრო არანაირი სხვა საშუალება არ არსებობდა შესაძლებელი იყო რაღაც თეორიულად ვიმჯელოთ რომ მაგალითად ევროპის ქვეყნები განსაკუთრებით გერმანია, საფრანგეთი და ინგლისი, ამერიკა გერმანიას აიძულებდა რომ ესე არ დაეწყო მეორე მსოფლიო ომი. ეს წარმოუდგენელი ამბავი იყო. თვითონ გერმანიას სურდა მთელი მსოფლიოს დაპყრობა, ინგლისის დაპყრობა სურდა. შემდეგ იყო გეგმაში, ჰიტლერის გეგმაში იყო ამერიკის შეერთებული შტატების დაპყრობა და იყო შედგენილი სპეციალური გეგმა ამისათვის. გერმანიას უნდოდა მსოფლიოში ბატონობა. ეს იყო გადანაწილებული მსოფლიოს ხელახალი გადანაწილება. რაგან მაშინ ინგლისსა და საფრანგეთსა და სხვა ევროპის ქვეყნებს განსაკუთრებით ესპანეთსა ძალიან ბევრი კოლონიები ყავდა განსაკუთრებით ინგლისს გერმანიას კი არაფერი არ ჰქონდა ამიტომ გადაწყვიტა მათი გამოდევნა მათი ესე იგი გამოშვება აი აქედან და ფაშო პირველობის აღება და სხვა შორის მეორე მსოფლიო ომი მარტო ევროპაში არ წარმოებულა ის აფრიკის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა და მიმდინარეობდა ძალიან ბევრი ბრძოლები გამართა აფრიკის ტერიტორიაზე და იმ კოლონიების წინამდებ რომელიც ინგლისელების მიერ იყო თავის დროზე ბატონო თარ წეღან ახსენეთ ვეტერანების ღვაწლი თქვენ როგორ ფიქრობთ სახელმწიფო რამდენად აფასებს იმ ვეტერანების ღვაწლს რომლებიც ამ ომში იყვნენ ჩართულები ვეტერანებიც დღეს ძალიან ცოტა დარჩა. თუ შეიძლება ითქვა თიძე ჩამოსათვალი. ეს ძალიან ცოტა არის. ისინი დასაფასებელია, ისინი საპატივცემულო ხალხია. აფასებს სახელმწიფო. აა სახელმწიფო, სახელმწიფო მეტნაკლებად შესაძლებელია აფასებდეს რაღაცა ერთჯერადი დახმარებით, მაგრამ აი ისეთი როგორც გითხარით, როგორც იყო საბჭოთა კავშირის ყოფილი საბჭოთა კავშირის პერიოდში, ისინი დაფასება არ არის. ჯერეთი თვითონ ვეტერანებია ძალიან ცოტა დარჩენილი, ძალიან ბევრი მიდის, ამიტომ ისინი მართლა დასაფასებელი არიან. ამიტომ მათ უნდა გაუფრთხილდეთ, მათ უნდა პატივი მივაგოთ, არ უნდა ვატკინოთ გული, არ უნდა მივაყენოთ შეურაცხყოფა. ჯერეთი იმიტომ რომ ისინი ცოტანი არიან ძალიან ახსაკომანი ხალხი არის და შედადებელია ხვალ ისინი არ ჩიყოს, მაგრამ გულ ნატკენი არ უნდა გაუშვა ჩვენ ისინი. ისინი მათი შეგნებით, მათი აზრი, ეს მათი შეგნება იყო. ისინი იბრძოდნენ ფრონტზე და მათი შეგნებით იცავდნენ მათ სამშობლოს. ეს მათი შეგნება იყო, ამიტომ მასაც უნდა ვცეთ პატივი და მასაც უნდა მივაგოთ პატივი და კიდევ ერთხელ ვამბობ, არ უნდა მივაყენოს შეურაცხყოფა. სახელმწიფოს ვალდებულია, რომ მე შეძლებს დაგვარად დაეხმაროს ასეთ ხალხს. ადან ისინი კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ცოტა დარჩა და მათ უნდა მივაგოთ პატივი ისე როგორც საჭიროა, იმიტომ რომ შეიძლება გაივლის კიდევ რამოდენიმე ათეული წელი და ისინი საერთოდ აღარ იქნებიან და მეორე მსოფლიო ომი მხოლოდ და მხოლოდ მოგონებად დარჩება, როგორც ისე პირველი მსოფლიო ომი. ჩვენ რომ ვიგონებთ დღევანდელ მასთან დაკავშირებით, მსვლელობასთან დაკავშირებითაც კითხავთ, რომელიც გაიმართა ბათუმში, როგორ ფიქრობთ თქვენ როგორც ისტორიკოსი, იმართებოდეს უნდა თუ არა მსგავსი მსვლელობები საქართველოში? მეორე მსოფლიო ომის ომში დაღუპულ გმირებს აჭარიდან ძალიან ბევრი დაიღუპა. საქართველოსა კიდევ ერთხელ ამბობ, უზარმაზარი სხვები გაიღო, არა თუ მიმართებოდეს, არამედ მათ კიდევ ერთხელ ამ ყველა უნდა გებულობდეს მონაწილეობა. მაგრამ ეს გაიმართა, მაგრამ არის ისეთი რამ შესაძლოა შემდგომ შეიცვალა სიტუაცია, შეიცვალა მდგომარეობა იმ ქვეყანას, რომის სადიდებლად და რომის სახელითაც ომობდნენ ეს ვეტერანები, დღეს ისინი ჩვენ ოკუპანტად მოგვივიდნენ, დაარღვიეს საქართველოს ერთიანობა, დაარღვიეს საქართველოს მთლიანობა და საქართველო იმ მდგომარეობაში ჩააგდეს, რაც ჰიტლერმა ჩააგდო ბევრი ევროპული ქვეყანა მეორე მსოფლიო ომის პირობებში. ამიტომ ჩვენ ამასაც უნდა ვცეთ პატივი და არ უნდა თუ შეიძლება ითქვას, არ უნდა გავაკეთოთ ისეთი რამ, რომელიც საზოგადოების გაღიზიანებას გამოიწვია. მართალია მეორე მსოფლიო ომში ბევრი დაიღუპა, მაგრამ ასევე უამრავი დაიღუპა რუსეთის რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში და დღესაც რაც გვიშობიან, აბსოლუტურად მცოცავ ოკუპაციამ შეიძლება მთლიანად გადაჭრათ შუაზე საქართველო და საქართველო როგორც ასეთი ქვეყანა შეწყვიტოს არსებობა. აი ამასაც უნდა ვცეთ პატივი და ამასაც უნდა მივაგოთ პატივი და არ იყო მე ფიქრობ ისეთი სიმბოლიკების ჩვენება გამოტანა,
რომელიც საზოგადოებას გულს ატკენდა და ჩვენ თუ პატივს მივაგებ ისინი, ვინ წინამდეგ წავიდა, არავინ არ ყოფილა წინამდეგ იმისა, რომ ეს აღენიშნათ. მეორე მსოფლიოში დაღუპულეს პატივი მივაგოთ უნდა, მაგრამ არის კიდევ მეორე ვარიანტი, მეორე მხარე ამ რუსულ აგრესიასთან დაღუპული საზოგადოება, რომელიც არც თუ ისე ცოტა 10,000-ობითა. ამიტომ ჩვენ ძალიან წინდახედულება, ძალიან თუ სიბძნე გვმართებს იმისათვის, რომ საზოგადოებაში არ მოხდეს ასეთი დაპირისპირება და ასეთი განხეთქილება. გასაგებია, ესე იგი, უნდა აღინიშნებოდეს, თუმცა არა ინფორმით როგორ არ შეიძლება არანაირად ინფორმით, იმიტომ ჩვენ ყველანი მონაწილეობას ღებულობდი, ჩვენ ყველმა ვიცით რა მოხდა გუშინ, რა გადუკეთა დღევანდელმა რუსეთის იმპერიამ, რომის გადასარჩენად, რომის სიძლიერისათვისა და რომის არსებობისათვის ჰიტლერისგან მათი გადარჩენისათვის, თორემ საერთოდ არ იქნებოდა და დღეს, ესე იგი, საბჭოთა რუსეთი, რომ ჰიტლერს დაეპყრო საბჭოთა რუსეთი, ამათ ძალიან დიდი წვლილი მიიღეს, მაგრამ იმასაც უნდა ვცეთ პატივი, რომ რა გადაიკეთა გუშინ ამ რუსეთმა. გასაგებია ბატონო, თარ მადლობა, მადლობა, რომ უბრძანდით გადაცემაში და მიიღეთ მონაწილეობა, წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი შევასწავლებ, რომ პირდაპირ ეთერში ისტორიკოსი ოთარ გოგოლიშვილი საუბრობდა.